გაიმარჯობა. ახლა რამოდენიმე ნამუშევარს ვაკვირდები, ძირითადად პორტრეტები გაქვთ ნამუშევრებში. ეს თქვენი მიმართულება პორტრეტია თუ ამ გამოფენისთვის წარადგინეთ ეს? ზოგადად მოგესალმებით, მე ვარ სოფო ლაღიძე, 27 წლის. ეს არის ჩემი პირველი პერსონალური ფოტოგამოფენა, სადაც არის წარმოდგენილი, როგორც უკვე ნახეთ, პორტრეტები შავ-თეთრი. ეს არის დაახლოებით 5-6 წლის განმავლობაში მოგროვებული ფოტონამუშევრები. რადგან გამიტაცა ზოგადად შავ-თეთრმა ფოტოგრაფიამ, გადავწყვიტე, რომ ყოფილიყო ეს გამოფენა ზუსტად ამ ფოტოებზე. შემდეგი რა იქნება, ეს უკვე მომავალში ვნახავთ. ტიპაჟებს ეხლა რო ვაკვირდები, მრავალფეროვანი არის ასაკობრივიც, ახალგაზრდაც. რამე კრიტერიუმები თუ არის, აი მაინტერესებს როგორ არჩევთ? ზოგადად კრიტერიუმებით არ ვარჩევ ხოლმე ადამიანებს. აქ აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვინც კი გადამიღია ზოგადად, ყველა მაინც ალბათ, როგორ გითხრათ, ან ახლოს მოდიოდა და აქედან გამომდინარე მინდოდა გადამეღო მისთვის ფოტო, ან მეგობარი იყო, ან არ ვიცი, მასწავლებელი, ან თანამშრომელი და ნუ რატომღაც რადგან მათ ზოგს მაგალითად ვიცნობდი და ზოგს მქონდა შეხება, მაინც ვიცოდი რა ემოციას დავიჭერდი, ვისაც არ ვიცნობდი, ასევე თავიდან ველაპარაკებოდი ხოლმე და ნუ ალბათ ეგ უფრო პირველი შთაბეჭდილების დამსახურებაა, როდესაც ადამიანი მომწონდა, ან რაღაცას დავინახავდი მის მზერაში, მინდოდა რომ გადამეღო ფოტო. მაგრამ ნუ აქ ისეთი ადამიანებიც არიან, ვინც უბრალოდ ან ფოტოსესია დამიკვეთეს და გადავიღეთ, ან მეგობრები იყვნენ. პროფესიონალ ფოტოგრაფი ბრძანდებით, როგორც მივხვდი და წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა.